Сул рамдени мецочи დაიწყება საფეხბურთო матчи Аჭარაბეთ არენაზე ბათუმის დინამო უეფას ჩემპიონთა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპის განმეორებით შეხვედრას რაზგრადის ლუდოგორეცის წინააღმდეგ ჩაატარებს. Კომაგები იმედოვნებენ, რომ თამაში ჩვენი გამარჯვებით დასრულდება. Საკმაოდ დიდი მოლოდინები მაქვს, რომ წარმატებით გავიმარჯვებთ ღირსეულად და გურიიდან ჩამოვედი საქომაგოდ. მე ჩემი მეგობრები და დარწმუნებული ვარ, რომ არ წავალთ წაუგებელი გურიაში და გავახარებთ აჭარას და მთლიანად საქართველოს.